ჯობათ, მე ვარ სალომე წივწივაძე, ჩემი მეუღლე არის ამჟამად პატიმრობაში მიხეილ თოდუა და ვინაიდან დღეს ესეთი კაცრი ნარკოპოლიტიკა ტარდება ჩვენს ქვეყანაში, უკვე მეხუთე წელია იხთი საშჭელს ამის გამო. წამოვიღე წერილი, საიდანაც მინდა რაღაც ამონარიდები წავიკითხო, რადგან ძალიან ვრცელია. გამარჯობა, მე მიხაილო ვარ, დიჯეი და პროდიუსერი. ერთ დღესაც ჩემი რეალობის არასწორად აღქმის, გაუაზრებელი ქმედების და წინდაუხედავობის გამო ერთ-ერთ ფესტივალზე მიმავალი დამაკავეს ნარკოტიკული საშუალება ექსტაზის შეძენა შენახვა მოხმარების მუხლით, რომლის შემცველობაც იყო MDMA. რატომღაც ვფიქრობდი, რომ მე თუ ნარკოტიკს მოვიხმარ, ამით ვის რა ზიანს ვაყენებ, საკუთარი თავის გარდა. მაგრამ ჩვენს ქვეყანაში არსებულმა დამსჯელობითმა ნარკოპოლიტიკამ რეალურად იმაზე დიდ ბოროტმოქმედებს იარდიყი მომარგო, ვიდრე წარმომედგინა. მე 9 წელი მომისაჯეს, ისიც იმიტომ, რომ საპროცესო შეთანხმებაში 20,000 ლარი ვერ გადაიხადა ჩემმა ოჯახმა 4 წლის სანაცვლოდ. უკვე მთლიანობაში 6 თვის შუალედის გამოკლებით 8 წელია რაც ციხეში ვიმყოფები და რაც წლები გადის უარესი დამნაშავე ხდები. დამიჯერეთ, როცა გართობის გულისთვის ისჯები, როგორც განსაკუთრებით საშიში დამნაშავე, ყოველთვის ფიქრობ, რომ კანონი არაადეკვატური და უსამართლოა. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ამ ყველაფერში დამნაშავე პირველ რიგში მე თვითონ ვარ, მაგრამ არანაკლებ დამნაშავედ მიმაჩნია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლი. ასე რომ თუ ფიქრობ, რომ ხილობ და ზედმეტად თვალში არავის ხვდები, ისე ერთობი დამიჯერე. ეს დროებითია და საბოლოოდ გზა მაინც ციხისკენ მიდის. მადლობა. ძალიან ძიმეა ხო ამის წაკითხვა და მეც გეთანხმებით იმაში, რომ მომხმარებელი არ შეიძლება იჯდეს იმის გამო, რომ მან მიიღო რაიმე ნივთიერება ციხეში და გუგას ქონდა ნათქვამი, რომ 5 ევროთ შეფასებული ნივთიერების გამო 8 და 9 წელი უნდა იჯდესო. აი ნაჯა გადმოვალ თქვენთან, შემდეგ ზია და შოთასთან მერე და ზია დავალიანი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში.